რუსთავში ახალი საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა კიდევ ერთ ადგილას სანაპიროს ქუჩაზე დაიწყო. პროექტის ფარგლებში სანაპიროს ქუჩაზე 3300 კვადრატულ მეტრ ფართობზე ასფალტის სამფენიანი საფარი დაიგება. მოეწყობა სანიაღვრე სისტემა და დაწნეხილი ფილებით მოპირკეთებული ტროტუარები. დამონტაჟდება გარეგანათების ახალი ქსელი. პროექტის სრული ღირებულება 5 834 000 ლარია და ცენტრალური ბიუჯეტიდან ფინანსდება. პროექტი ოთხ ძირითად ქუჩაზე განხორციელდება ეს არის მარჯანიშვილის, სანაპირო, ფალიაშვილის ქუჩები. მოეწყობა საგზაო ინფრასტრუქტურა, რომელიც საკმაოდ ამორტიზირებული იყო, გამოიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, დაემატება განათების სისტემები და რუსთავს შეემატება კიდევ რამდენიმე მოწესრიგებული თანამედროვე უსაფრთხო ქუჩა. ქალაქში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტის მორიგი ეტაპი დავიწყეთ, რომელიც ჩვენმა გუნდმა სწორედ მოსახლეობასთან შეთანხმებით და ქალაქის განვითარების სტრატეგიის შესაბამისად დავგეგმეთ.